გამარჯობა. დღეს მე ამ ვიდეოში მიდარომ გავაგრძელო წინა ვიდეოში დაწყებული თემა, სადაც მე ვსაუბრობდი ყოველდღიურ საქმიანობებთან, დღის განრიგთან დაკავშირებულ ინგლისურ ენოვან ფრაზებზე, სიტყვებზე და გამონათქვამებზე. მე წინა ვიდეოში ვისაუბრე იმ სიტყვებზე და ფრაზებზე, რომელიც უკავშირდებოდა დილას, ხოლო აი დღეს მინდა რომ ვისაუბრო იმ ფრაზებზე და სიტყვებზე, რომლებიც უკვე უკავშირდება შუა დღეს, საღამოს და ღამეს. თუ თქვენ არა გაქვთ წინა ვიდეო ნანახი სათაურით დღის განრიგი დილა ნაწილი პირველი, მაშინ ჩემი რჩევა იქნება რომ ჯერ ის ვიდეო ნახოთ და შემდეგ უკვე გადმოხვიდეთ ამ ვიდეოზე. ახლა კი გავაგრძელოთ. და ის ვიდეო მთავრდებოდა სამსახურში წასვლით და სამსახურში წასვლა ინგლისურად არის to go to work. მაგალითად, I go to work at 8 a.m. ანუ მე მივდივარ სამსახურში დილის 8 საათზე. თუ ჩვენ სამსახურში მივდივართ რაიმე ტრანსპორტით, მაგალითად ავტობუსით, მაშინ უნდა ვთქვათ I go to work by bus. ანუ მე მივდივარ სამსახურში ავტობუსით. მაგრამ თუ ჩვენ სამსახურში მივდივართ ჩვენი საკუთარი მანქანით, რომელსაც ჩვენ ვმართავთ, მაშინ უნდა ვთქვათ I drive to work. ზნა to drive ნიშნავს მანქანის ან რაიმე სხვა ტრანსპორტის მართვას. ჩვენ ქართულად ვამბობთ ასე ხომ? მე მანქანით მივდივარ სამსახურში. მაგრამ ინგლისურში, როდესაც ვიყენებთ ზნას to drive, იქ სიტყვა მანქანის ხსენება უკვე საჭირო აღარაა. როდესაც ვამბობთ I drive to work, ეს უკვე იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ჩვენი მანქანით მივდივართ სამსახურში, რომელსაც ჩვენ თვითონ მართავთ. მოკლედ, I drive to work არის მანქანით მივდივარ სამსახურში. როდესაც სამსახურში ვართ, კარგ შემთხვევებში გვაქვს lunch break-ი, ანუ lunch-ის შესვენება, რომელსაც ინგლისურად ქვია lunch break, და შესაბამისად გვაქვს lunch-ი, მაგალითად I have lunch at 1 p.m. ანუ მე მაქვს lunch-ი შუა დღის პირველ საათზე. სამსახურს როდესაც ვამთავრებთ, ინგლისურად ვამბობთ ასე. I finish work მაგალითად at 7 p.m. საღამოს 7 საათზე და შემდეგ უკვე მივდივართ სახლში. რომელიც ინგლისურად იქნება როგორც I go back home and I arrive home and I get home, რომელიც უკვე ნიშნავს რომ მე სამსახურში ვარ, ანუ უკვე სამსახურში ვარ, უფრო სწორედ მე სახლში ვარ, სახლში ვბრუნდები, სახლში მივდივარ, მაგალითად at 8 p.m. ანუ სახში მისვლა, სახში დაბრუნება იქნება to get back home, to arrive home, to go home. თუ თქვენ არ მუშაობთ, ხართ დიასახლისი და დღის განმავლობაში რჩებით სახლში, მაშინ შეიძლება რომ თქვენ ჰქონდეთ ისეთი საქმეები, როგორიც არის მაგალითად სადილის მომზადება, სარეცხის დარეცხვა და ასე შემდეგ. ამიტომაც მოდით ახლა ეს სიტყვებიც ვისწავლოთ ინგლისურად. მაგალითად, სარეცხის დარეცხვა არის ინგლისურად to do laundry. სარეცხის გაფენა არის to hang and to hang up the laundry. ტანსაცმელი არის ინგლისურად clothes, ამიტომაც თქვენ შეგიძლიათ რომ ვთქვათ to hang and hang up the clothes, ანუ ტანსაცმლის გაფენა. ტანსაცმლის დაუთავება არის ინგლისურად to do ironing and to iron the clothes. ანუ მოკლედ iron and to do ironing არის დაუთავება. ხოლო უკვე აი დაუთავებული ტანსაცმლის ან ნებისმიერი რამის დაკეცვა უკვე არის to fold. მაგალითად to fold the clothes იქნება ტანსაცმლის დაკეცვა. თუ თქვენ ასუფთავებთ და ალაგებთ სახლს, მაშინ ინგლისურ ენაზე უნდა გამოიყენოთ შემდეგი სიტყვები. Clean the house არის სახლის გაწმენდა, სახლის გასუფთავება. ან clean my room, ოთახის გასუფთავება, ან clean the windows, ანუ პანჯრების გაწმენდა. ასევე to do dusting ნიშნავს მტვრების აღებას. Do არის კეთება, ხოლო dust არის მტვერი, ხოლო to do dusting უკვე ნიშნავს მტვრების აღებას. იატაკის დაგვა ინგლისურად არის to sweep the floor. იატაკის გასუფთავება, ასე ვთქვათ, ტილოთი, ანუ მოწმენდა არის to mop the floor, ხოლო აი რითაც წმენთ უკვე მაგას ქვია mop. ხოლო იატაკი და მტვრების აღება ეგრეთ წოდებული პილასოსით, მე მგონი პილასოსია ქართულადაც, მას უკვე ქვია to vacuum the floor. ხოლო თვითონ პილასოსი უკვე ინგლისურად არის vacuum cleaner. საჭმლის კეთება, ანუ მზარეულობა ინგლისურად არის to cook,
მაგალითად I cook every day ნიშნავს რომ მე საჭმელს ვაკეთებ მზარეულობ ყოველ დღე. სადილის გაკეთება არის to make a dinner. ხოლო უკვე ჭუჭლის არის სხვა. ინგლისურად არის to do the dishes. ახლაც ნახეთ, do არის კეთება, dish არის ჭუჭელი, ხოლო to do the dishes უკვე ნიშნავს ჭუჭლის გარეცხვას, ანუ ჭუჭლის კეთება, ანუ ჭუჭლის გარეცხვა. აქვე დაიმახსოვრეთ, რომ სიტყვა dish ასევე ნიშნავს ჭუჭლის გარდა კერძს. მაგალითად, არის ინგლისურად ასეთი გამოთქმა side dish, რაც ნიშნავს ქართულად მისაყოლებელს, ანუ როდესაც რაიმე კერძთან ჩვენ კიდევ რაღაცას დამატებით ვჭამთ, აი ამას ინგლისურად ქვია side dish. და უკვე ნაგვის გატანა, სახლიდან და ნაგვის გადაყრა არის to take out the rubbish. Take out ანუ არის გატანა, ხოლო the rubbish არის ნაგავი. სამსახურში ვიყავით, სახლიც მივალაგეთ და ამასობაში მასაღამოვდა. საღამოს ჩვენ სადილობთ. და სადილობა ინგლისურად არის to have a dinner. მაგალითად, I have a dinner with my family. ანუ მე სადილობ ჩემს ოჯახთან ერთად. თუ თქვენ გარეთ გადიხართ მეგობრებთან ერთად გასართობად, მაშინ უნდა თქვათ I go out with my friends. მაგალითად, მეგობრებთან ერთად გამდივარ. ან თუ თქვენ გარეთ გადიხართ, იმიტომ რომ გარეთ ისადილოთ მეგობრებთან ერთად, უნდა თქვათ I eat out with my friends, მეგობრებთან ერთად. ანუ ნახეთ, go out არის გარეთ გასვლა, გასართობად, ხოლო eat out უკვე არის გარეთ ჭამა. თუ თქვენ არსად არ გადიხართ, დარჩებით სახლში, საღამოს მაშინ უნდა თქვათ I stay at home, ანუ მე ვრჩები სახლში. თუ ხართ ასე თქვათ დივანზე წამოწოლილი და არაფერს არ აკეთებთ, მაშინ უნდა თქვათ I chill out on the sofa. Chill out ნიშნავს უსაქმურად ყოფნას, როდესაც უბრალოდ ნებივრობთ და არაფერს არ აკეთებთ. საღამოს ჩვენ შეიძლება რომ ვუყურებდეთ ტელევიზორს და ვამბობ I watch TV, ვუყურებ ტელევიზორს. I watch the news, ვუყურებ ახალ ამბებს. ან კითხულობდეთ წიგნს და ვამბობ I read books, ანუ მე ვკითხულობ წიგნებს. ან კიდევ შეიძლება ვაკეთებდეთ საშინაო დავალებას და ვამბობ I do my homework, ანუ მე ვაკეთებ ჩემს საშინაო დავალებას. ეს საღამოს გიყვართ გარეთ გასვლა და სეირნობა, მაშინ უნდა თქვათ ინგლისურად I go for a walk, რაც ითარგმნება როგორც მივდივარ სასეირნოდ. მაგალითად, I go for a walk every evening. მე სასეირნოდ გავდივარ ყოველ საღამოს. ვისადილეთ, გარეთაც გავისეირნეთ და ამასობაში დაღამდა და მოვიდა ჩვენი ძილისდრო. მეძინება ინგლისურად ჟღერს როგორც I am sleepy. მეძინება. თუ გვეძინება, ჩვენ უკვე მივდივართ დასაძინებლად, რაც ინგლისურად არის to go to bed. ანუ საწოლში წასვლა, ანუ დასაძინებლად წასვლა, ანუ დაძინება. საათის დაყენება, მაღვიძარას დაყენება, ინგლისურად არის to set the alarm. შუქის გამორთვა დაძინებამდე იქნება to turn off the lights. ხოლო უკვე ჩაძინება არის fall asleep. მაგალითად, it doesn't take me long to fall asleep. ანუ დიდი ხანი არ ჭირდება რომ ჩამეწინოს. ღამემშვიდობისა, ინგლისურად არის good night. სულ ეს იყო დღეისათვის ის ფრაზების მნები და გამონათქვამები, რომელიც უკავშირდება დღის განრიგს და იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო მოგეწონათ, იყო თქვენთვის საინტერესო და მას რაც თავარია გამოიყენებთ თქვენ ინგლისურ ენაზე საუბრისას. ასევე ძალიან გამიხარდება თუ კი თქვენ კომენტარებში დაწერთ თქვენს ყოველდღიურ საქმიანობას ინგლისურად, რა თქმა უნდა, და ამით თქვენ გაიბარჯიშებთ თქვენს ინგლისურს. ჩვენ კი შევხვდებით სხვა ვიდეოებში. მე რა თქმა უნდა ხო ამ კომენტარებს წავიკითხავ. ჩვენ კი შევხვდებით სხვა ვიდეოებში. დიდი მადლობა რომ ვიყურებთ. ნახვამდის, ყველას წარმატებები.